თელაველ გამოჩენილ ადამიანს ვის გაიხსენებდით? ლაუდან? თელაველს კი. ლაუდას ხეთავს. ჩინებული ბოთაში სახელი. კივიჩ. აუ, ის გამოჩენილი არა. ვერ. აა, ვინ არის გამოჩენილი? არ ვიცი კარგად. არა. ხშირად ჩვენს ქალაქში ჩვენს ირგვლივ დადიან ადამიანები უდიდესი მიღწევებით, რომლის შესახებ ჩვენ არაფერი არ ვიცით. გაგაცნობთ ერთ ჩვეულებრივ თელაველს, სერგო მერაბიშვილს. გამარჯობათ ბატონო სერგო, მოგვიყვევით თქვენი წარმატებების შესახებ. გამარჯობათ. ქალაქ ნიუ-იორკში 2004 წელს მოხსენი რეკორდი ბაგიზე ცოცხალში. 1200 ჯერ ავედი 10 საათის განმავლობაში. შეუსვენებლად. კი. და წინა რეკორდი რამდენი იყო? წინა რეკორდი იყო 6 საათში, მაგრამ მე გავამჯობესე 1200 ჯერ ავედი. კიდე ფარავის ხომ არ გაიხსენებს წარმატებას. 2003-ში ნიუ-იორკში ისევ რა თქმა უნდა შეჯიბრი ჩატარდა ძალისმიერ სამჯიში. ამოწევაში 270 კილო აწიეს 65 კილოში. წორზინში და ძლიერ მამაკაცში მოიგე, ამას ქვია ბიცეპსი, აწევა, ხელები აწევა ბიცეპსი. იქაც რეკორდი დაამყარი სამსახეობაში. რამე კორიას ხომ არ გაიხსენებდით? კურიოზი იყო ჟურნალისტმა ხატიან შამოგიამ ითხრა თუ შეიძლება თოგზე ამიყვანოთ. რა თქმა უნდა დამავის თოგზე და ამიყვანე და ჩამოიყვანე. ანუ ჟურნალისტი და გაბესა და კიდე ძალიან ის ყველაფერო გავიარე ტაისონის ტრენერთან მუსტაფასთან გავიარე კრივის ვარჯიშის ცნა და იქაც რა შედეგი კარგი იყო. ესენა ჩემი ისე უცხოები ეს როკობი ვისამ ეს 2004-ში მოხსენ სამსახურებაში ამოწევაში წოდნიში და ძმენ გამოტაქში ეს ციფრები აუ ეს მე მარჩენი რეკორდის არის სერტიფიკატი. ეს ნიუ-იორკში არა, მე ნიუ-იორკში ამსმუნდე. ძალიან ბევრი გამოვიდა, მაგრამ ის სამი ძალიან ძლიერი ყო და დაუმარცხო. 30 კილოში მოვიდა. ეს ჩვენი ციგნის დაიბეჭდა. ეს არის თბილისის ნაკრების ბიჭები. ერთი არის ჩვენი ბექა, მაზარიშვილი ნაკრების ჩანსვეზე ეს სულა ჩამოყაშული კიდე ყველას ის მომაკვდა. და ორი ნაკრები არა თელავისა და ის ეს პატარი და გამოყავდა ფაზები ეს არის ნაკრები მე სულა პატონი სულა ფაზები ჩვენი